ამ სურათზე თუ იპოვი გველს, რად მოგცემ აი ამ ულამაზეს შაპიტოს. სანამ ამ სურათზე იპოვის გველს, მანამდე აუცილებლად გამოგვიწერეთ. სად არის, აბა როგორ ფიქრობ? აი ძალიან მარტივი არის, ძალიან მარტივი. ისე მარტივი, რომ ერთ 10 წუთი მეძებდი მე თვითონ. აი შენ თუ ამას სწრაფად იპოვი. კომენტარებში დაწერეთ აუცილებლად თქვენ თუ იპოვეთ გველი და თუ იპოვეთ კიდე სად არის. ეგეც საინტერესოა. კუა, კუა. აი, დაგრჩა 10 წამი. 10 9 8 ესაა გველი. 6. ეგ არის კუ, რომელიც იცინის, ეგ გველი არ არის. კუ როდიდან იცინის? არ ვიცი, იცინის აქ. 5 4 3 2 1 და შენ ვერ იპოვე გველი. არაა გველი. აჰა, შენ შაპიტო გახსენ, ვნახოთ რა არის შიგნით. აჰა, აჰა. ლავლავი ყველას უყვარს ხალხო, ლავლავი. კომენტარებში დაწერეთ ამ დინოზავრს რა ქვია.